partiis წარმომადგენლები ჩვენს ეთერში უპასუხებენ და პირველი ვინც ამ თემით ჩაგვერთვება იქნება ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე შალვა ნათელაშვილი. Ბატონ შალვა, ძალიან დიდი მადლობა და პირველი და მთავარი კითხვა, აწერთ თუ არა თქვენ ხელს ამ მემორანდუმს? საღამომშვიდობის, ჩვენ ამ მემორანდუმს ხელს არ ვაწერთ, რადგან იგი გახლავთ ზღვარ გადასული ცინიზმის ნაირსახეობა დაახლოებით იმ გვარის, როგორიც ივანიშვილმა ამასწინათ ბრძანა თავის სატელევიზიო გამოსვლაში და სამძიმარი გამოგვიცხადა შეუსრულებელი დაპირებების გამო. ხო გახსოვთ იპოთეკარებს? ვერ გავიგე, ვინ უნდა მოაწეროს სამშვიდობო მემორანდუმს ხელი? ჩვენ, მე, დაზარალებულმა? ეს დაახლოებით რას გავს, იცით? აიყვანო კაცი მძევლად, შეუკრა ხელები და ფეხები და მერე კბილები დააჭირინო ავტოკალამი და უთხრა რომ მომიწერე ახლა სამშვიდობო მემორანდუმს ხელი. მთელი სპეცსამსახურები მამაცხონებულებს ჩართულიყავთ. კაპიკი დაფინანსება ლეიბორისტულ პარტიაში არ მოსულა და ეს თელმა მსოფლიო მიცის და ვებძვით მილიარდიან მონსტრს, რომელსაც დაქირავებული ყავს მკვლელები, კრიმინალები, სპორტსმენები და მათი საქმიანობის შედეგები უკვე ცნობილია. ავანტიურისტები, პროვოკატორები, აგენტები რამდენიმე დღის წინ ჩემ სახლში მოვარდნენ შერგებული პირები ბაზალეთში. დაურიგეს 10-10000 დოლარი გომელაურის უწყებამ, აი ბატუტის ბატუზე მხტომელი უშიშროების უფროსის უწყებამ ივანიშვილის მითითებით. და სახლში მომივარდნენ, ბავშვი ქალიშვილი იყო, ჩემი მარტო სოფელი რო არ გამოვარდნილიყო, არ გადადგომოდნენ წინ, შერგებული იყო თან ერთ-ერთი ნაძირალა, რომელიც თან ნარკომანია და ვინ გასცა მასზე იარაღის ნებართვა? მე ალბათ მალე დავაყენებ ამ საკითხს იქ სადაც საჭიროა. ნარკომანს მოგეხსენებათ, არ აქვს იარაღის ტარების ნებართვა და ეს კაცი ჩვენ პარტიდან გავაგდეთ, იმიტომ რომ სადაც გავივიდა ყველგან შპრიცები ეყარა მისი. ეხლა სახლში მომიგზავნეს. აბა, ის არის გამოწვეული ეს ამ ინიციატივის შემოთავაზება ქართული ოცნების მხრიდან. ხელისუფლება პირიქით ოპოზიციას აბრალებს დესტაბილიზაციის მცდელობაში. Გეტყვით, მე გავაგრძელებ ვით არის მოკლე ანალიზ. ანუ ფაქტურად განგვა იარაღა ოპოზიციური ძალები ივანიშვილმა, მაშინ როდესაც არ წავიდა საარჩევნო რეფორმაზე, არც ერთი წინადადება ჩვენი არ გაიზიარა და ესიც ის თელმა მსოფლიო. დატოვა საარჩევნო კომისიებში საკუთარი აბსოლუტური უმრავლესობა, რომლებიც აპირებენ რა შეკვეთასაც მიიღებენ იმ შედეგის დაწერას საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ქალბატონის თამადობით, რომელსაც უკვე რამდენიმე მილიონი დაუსვა ოფშორულ ზონაში, ჩვენ ეს ინფორმაცია გვაქვს, და ეს ქალბატონი მზად არა ყველაფერზე მოაწეროს ხელი, საკუთარ მამას დაკლავს, რომ დაავალონ. შესაბამისად არ გაუქმა მაჟორიტარ დეპუტატთა კორპუსი და დღეს პარლამენტში მოერეკება ცხურის ფარასავით, ოღონ ცხვარი კეთილშობილი ცხოველია, მგლებს მოერეკება, ჩოჩელებს, კოკაიებს, ხახუბიებს, ოქრიაშვილებს და მთელ აი ამ კამარილიას, ვინც საქართველოს კიდევ უფრო გამოჭამს და გამოხრავს, თუ გრამე დარჩა გამოსაჭმელი ჩვენი ხალხისგან და ჩვენი ეროვნული ქონებიდან. შესაბამისად ისიც კი არ გააკეთა, რომ ვიდეო კამერები დაემონტაჟებინა საარჩევნო უბნებზე, რათა ქურდებს და გამყალბებლებს არ ქონოდა და დაუჯერათ მოქმედების საშუალება, იმიტომ რომ ეხლა იცის ივანიშვილმა, რომ უკვე დამთავრდა მისი ზეობის პერიოდი, ხალხი ზურს მასობრივად. შესაბამისად ის უკვე იძულებულია წავიდეს არჩევნების გაღალბებაზე და იცის, რომ გაღალბებას მოყვება სერიოზული საპროტესტო რეაქციები ხალხისგან და თავისთავად ცხადე პოლიტიკური პარტიების მხრიდან და სურს ამ ნაბიჯით თავისი მოკლე ჭკუით ჩვენ გაგვანეიტრალოს. მე კი მას უცხადებ, აი ეხლავე უცხადებ, რამდენი დღე დარჩა არჩევნებამდე? 2-3 კვირა, ხო? წაგებული გაქვს უკვე არჩევნები. ტყუილია შენი მცდელობები, რომ ეხლა ის გორბი მოუყვანია, გორბის მეთაური ფაჩულია თუ რა გვარია ის კაცი. 2003 წელს სისხლი გაგვიშრო თავისი ყალბი რეიტინგებით. შევარდნაძეს 40%-ს უწერდა რეიტინგებს, როცა შევარდნაძე ვერ გადალახა ბარიერი 2002 წელს შევარდნაძის პარტიამ, ხო გახსოვთ? და ჩვენ 40% რო ქონდა, გვიწერდა 1% ნახევარს. ურცხვი მეკთავე მილიონები აკეთა შევარდნაძის დროს. ეხლა ეს უპოვია ივანიშვილს, სული სულ სნობსო და ერთზე მაპატიეთ. და ეხლა ამან უნდა გამოგვიცხადოს ჩვენ ეგზიტ პოლები, იმედით, მაესტროთი, GDS-ი და პირველი არხით. ეს ეგზიტ პოლი იქნება რა მოგეხსენებათ? იქნება ის რა ქვია ივანიშვილის პარტიის გამარჯობა და სხვების დამარცხება და აი ამ შეტყობინებას როგორც კი გაიგებენ მოსახლეობა გამწარებული ამ მთავრობის პოლიტიკით, ხო? პარტიების გარეშე გამოვარდება ქუჩაში, პარტიების გარეშე. ჩვენ პრაქტიკულად მთლიანად წინა საარჩევნო გარემოზე ლაპარაკობთ და არა მხოლოდ მის ერთ-ერთ კომპონენტზე, ამიტომ მინდა გკითხოთ სატელეფონო საუბარზე, რომ არა, ის ერთ-ერთი კომპონენტი წინა საარჩევნო გარემოს პროდუქტია. დიახ, პატა ბურჭულაძე შორის. თქვენ როგორ აფასებთ ამ საქმეს, ამ ფაქტს და თვითონ გამოძიების დაწყებას?
როგორ გითხრათ ეხლა როგორ ჩანს ამ ბატონ ივანიშვილს ჭირს შიზოფრენიის ახალი ფორმა თვალთვალფრენია დაახლოებით აი ესეთ რაღაცა ჭირს იმიტომ რომ ნუ უყვარს სხვის საზოლებში შეზრომა სხვის აზრების მოსმენა ნუ ეხლა წინა რეჟიმსაც უყვარდა მაგრამ წინა რეჟიმსაც ამან უყიდა ეს მოსასმენი აპარატურები ობიექტურობისათვის მინდა გითხრათ და ასევე აგრძელებს ანუ მაშინ გაუმართლა ამან იმ თავდაპირველ ეტაპზე და ეხლა გონია რომ აი ესეთი სენსაციებით რო თქვა ნიკა ელაპარაკა ბუგჭულაძეს თუ ნათელაშვილს თუ ბაგრატიონს აი მთელი ხალხის ყურადღება გადავა აქე და ხალხს დაავიწყდება მისი შეუსრულებელი დაპირებები უფასო ფულის და პროცენტენი კრედიტების, ვალების შემოწერის, სამუშაო ადგილების, მაღალი პენსიების, ტარიფების, კომუნალური ტარიფების განახევრების და ბედნიერი ცხოვრების და საოცარი მეოთხე წელის შესახებ. მაგრამ მე პირდაპირ უგნევი მას, რომ ხალხს ეს არ დაუვიწყდება და ხალხი პასუხს მოსთხოვს მას 8 ოქტომბერს, ხალხი რევანშისტულად არის კაი გაგებით განწყობილი, იმისათვის რომ მომავალში ჩვენს ხალხს ვერავინ ვეღარ გაუბედოს ამგვარი ტყუილის მიათედიც და 0.1%-იც კი ისე ჭკუის სასავლებელი დღე გათენდება 8 ოქტომბერს, უფრო სწორად დაღამდება 8 ოქტომბერი და დაღამდება ივანიშვილისთვის და მისი რეჟიმისათვის ზუსტად. შესაბამისად ეხლა რა შეეხება უშუალოდ ამ საუბარს, ნიკასთან მეც ჰქონდა სატელეფონო ზარი გუშინ წინ გამოაქვეყნეთ ბატონო ეგაც, როდესაც საჭირო გახდა ენგურის ხიდიდან პირველად შეიკრიბა ამდენი ქართველობა აფხაზეთის დაკარგვის შემდეგ, ნუ დროებითი დაკარგვის შემდეგ ენგურის ხიდთან ოკუპანტების დასანახავად და ბუნებრივია ერთი წამი ჩვენ ვწირდებოდა ეს იგი არ აწერთ ხელს ამ მემორანდუმს ერთი წამი თუ შეიძლება ჩვენ ვწირდებოდა პირდაპირი ჩართვა იქიდან რომ ხალხს ენახა ეს ამბავი ეს ხო პატრიოტული ზე პარტიული საკითხია და მე დაურეკე ნიკას და ველაპარაკე მე უთხარი ის ნიკა უფროსო ჩართვა გვინდა მეთქი და მითხრა უფროს ნუ მეძახიოთო რომ ერა გამოგიქვეყნებინო და მე უთხარი ხა ჩვენ პროკურორი ყავი და უფროს იმიტომ ხარ მეთქი და გავიცი ბატონო გასაგებია ესე თქვენ პრინციპში წინასწარ აანონსებთ თქვენი საუბრის შინას რა თქმა უნდა ეხლა პარტიის ლიდერებს და ტელევიზიის დირექტორებს რომ თემსოფლოში კონტაქტები აქვთ პირადი მადლობთ ეს საიდუმლო არ არის და რანახეს აქ ახალი ჩემთვის გავგებრა და მე თვითონ პროკურატურაში არ უერთდებიან მემორანდუმს არც ერთ შემთხვევაში ეხლა ეს იმას ნიშნავს ოპოზიციური ეს იმას ნიშნავს რომ ოსვენციმის წყვეთა ბანაკში ჰიტლერის მემორანდუმს შეერთებოდნენ ის სასიკვდილოდ განწირული პატიმრები გასაგებია დიდი მადლობა მემორანდუმს